ნიკიძე, მაგდა დილა მშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოგვიყევით, საიდან დაიბადა კონკურსის იდეა და რა მიზანს ემსახურება? ზოგადად საქართველოს ფოსტა ანებივრებს საზოგადოებას სხვადასხვა თემატური მარკეტინგული კამპანიებით და წლევანდელი წელიც არ იყო გამონაკლისი. შევქმნით ესე ვთქვათ ერთგვარი კამპანია, შექმენი შენი საავტორო საფოსტო ბარათი, უფრო კონკრეტულად შექმენი შენი ზამთარი. აღნიშნული პროექტი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ნებისმიერმა მსურველმა, ეს იქნება დიდი თუ პატარა, საქართველოს მოქალაქე თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე, ესე ვთქვათ, თავისი შემოქმედებითი ნამუშევარი, ეს იქნება ციფრული თუ ხელით დახატული, გაგვიზიაროს და შერჩევის შემთხვევაში ავტორის სახელით და გვარით ჩვენ დავიტანთ საფოსტო ბარათებზე, რეალიზაციაში ჩაუშვებთ. საქართველოს ფოსტის ნებისმიერ სერვის ცენტრში იქნება წარმოდგენილი საქართველოს მასშტაბით და აღნიშნულით საფოსტო ბარათი, აი ამ კონკრეტული ადამიანების ემოციები იმოგზაურებს ადამიანიდან ადამიანამდე მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. როგორი იყო საზოგადოების დაინტერესება და ჩართულობა, როდესაც გამოცხადდა ეს კონკურსი? თქვენ როგორ შეაფასებდით? საზოგადოების დაინტერესება და ჩართულობა გულწრფელად გეტყვით, გაცილებით მაღალი აღმოჩნდა, უფრო ნაკლების მოლოდინი გვქონდა და ძალიან მიხარია, რომ ამდენად მაღალია ჩართულობა. შესაბამისად, ის რაოდენობა, რომელიც გვქონდა გათვლილი, რომ ჩვენ რეალიზაციაში ჩაუშვებდით, გავზარდეთ ეს რაოდენობა, იმიტომ რომ მოთხოვნა დიდი არის და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ მსურველების გულები ძალიან დიდი რაოდენობით გავახაროთ, რომ მათი სერვის ცენტრებში მათი საფოსტო ბარათები, მათი სახელებით და გვარებით იყოს წარმოდგენილი. რა კრიტერიუმებით ფასდებიან მონაწილეები და რა ეტაპი აქვს კონკურსს, რამდენი ეტაპი აქვს? კი ბატონო. ეტაპი აქვს რამოდენიმე. პირველი, რომ რა თქმა უნდა, უნდა შეიქმნას ეს ნამუშევარი, შემდგომ გაგვიზიაროს ჩვენ აღნიშნული ნამუშევარი, შემდეგ ჟიური მუშაობს ამ პროცესზე და შეირჩევა გარკვეული რაოდენობა, შემდეგ გამზადდება, რა თქმა უნდა, და ჩაეშვება სერვის ცენტრში. და რაც მთავარია, ეს ბოლო ფინალური ნაწილი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ნებისმიერი მომხმარებელი, რომელიც შეარჩევს აღნიშნულ საფოსტო ბარათს, გააგზავნის საყვარელ ადამიანთან წინა საახალწლოდ კეთილი სურვილებით. რამდენი გამარჯვებული გამოვლინდება, ესეც რომ გვითხრათ? საორიენტაციოდ ვფიქრობთ, რომ 100-მდე გამარჯვებულს გამოვავლენთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ თქვენც და რაღა თქმა უნდა კონკურსის ყველა მონაწილეს. და ჩვენს მაყურებელს ვურჩევდი, რომ მიიღოს ამ ძალიან საინტერესო კონკურსში მონაწილეობა და აჩვენოს თავისი ნიჭი მსოფლიოს..